ჩვენ დღეს საშუალება გვაქვს ვისაუბროთ აუტიზმზე. რისთვისაც მოვიწვიეთ სტუმრები სხვადასხვა სფეროდან. გვინდა გთხოვოთ, რომ დღევანდელ შეხვედრას ჰქონდეს უფრო ინტერაქციული სახე და ვიყოთ ყველანი აქტიურ პოზიციაში, რადგან გუშინდება გვაჩვენა, რომ ჩვენ შეგვიძლია ერთობლივად გავიღოთ ძალისხმევა და შევცვალოთ ის ვითარება, რომელიც დაკავშირებულია აუტიზმთან. გვინდა გთხოვოთ, რომ დასვათ შეკითხვები და შეკითხვების დასმასთან ერთად მოიხილოთ ფურშეტი, რომ უფრო უშუალო ატმოსფერო შეიქმნას დღევანდელ საღამოს. ჩვენ სტუმრები და თვითონ წარმოგიდგენენ თავიანთ თავს. დღეს ჩვენ შევეცდებით, რომ ვისაუბროთ აუტიზმზე და ვისაუბროთ უფრო სოციალური კონტექსტიდან აუტიზმის. შევეცდებით, რომ გაგაგებინოთ, რა არის თვითონ აუტიზმი, რადგან სხვადასხვანაირი გამოცდილების მქონე აუდიტორია გვყავს. მაგრამ შევეცდებით, რომ კიდევ მოგეხმაროთ, გავიაზროთ, ჩვენ რა წვლილი შეტანა შეგვიძლია სხვადასხვა ადამიანებს, სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლებს იმისთვის, რომ უფრო მეტი მომსახურება თუ სოციალური ინტეგრაცია მოხდეს აუტიზმის მქონე ადამიანებს. მოგესალმებით, მე ვარ ნატანი ფერაშვილი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი და ბავშვთა კლინიკური ფსიქოლოგი. მოგესალმებით, მე ვარ ეკატ გებუაძე, წარმოადგენ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს, კერძოდ ინკლუზიური განათლების განვითარების სამმართველოს. მიხარია, რომ აქ თქვენთან ერთად ვარ, სოფიო კერესელიძე, ბავშვის განვითარების ინსტიტუტის აუტიზმის ცენტრი, საქართველოს აუტიზმის ასოციაცია. მოგესალმებით, მე ვარ დანა ტიშვილი, ბავშვთა ნევროლოგი, ბავშვთა ნევროლოგთა ასოციაციის წარმომადგენელი. და ჩვენ გვიდა დავიწყოთ საუბარი აუტიზმზე. და იმისთვის, რომ ინტერაქციულობას მართლაც ინტერაქციული ხასიათი ქონდეს, დავით გავხსნათ ჩვენი, ასე ვთქვათ, საუბარი შეკითხვით ან კომენტარით, ვინ გაბედავს. მე რა მაინტერესებს, აუტიზმის დაავადება ხომ არის ნევროლოგიური თუ ფსიქიატრიული, ანუ არ ვიცი ტერმინ როგორ გამოიყენოს. დღეს ზოგადად მედიცინაში უმეტესად არის დაავადებები, რომლებიც გუნდურ მიდგომას საჭიროებს. აუტიზმი არის ყველაზე კარგი მაგალითი ამისა. სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვანაირად არის წარმოდგენილი. ზოგან ეს ნეიროფსიქიატრების კომპეტენცია, ზოგან არის ნეიროგანვითარებითი აშლილობების სპეციალისტი, ასეც ჰქვია. ძირითადად მაინც წამყვანი ფიგურა გუნდში არის ექიმი ფსიქიატრი, რომელიც საბოლოო გადაწყვეტილებას ამ დაავადების არსებობის ან არარსებობის შესახებ იღებს ფსიქოლოგებთან, სხვადასხვა სახის თერაპევტებთან, თვითონ პაციენტთან და მის ოჯახის წევრებთან ერთად, მას შემდეგ რაც მოხდება, დაწვრილებითი შესწავლა, ყველა სფეროსი, ყველა ტესტის ჩატარება, ყველა კვლევის ჩატარება, ამის შემდეგ რა თქმა უნდა გუნდი ერთად ვრჯელობს და იღებს გადაწყვეტილებას, მაგრამ სამედიცინო დიაგნოზის გამოტანის უფლება რეალურად და კოდის მინიჭება, იმიტომ რომ იცით, რომ ყველა სამედიცინო დიაგნოზს თავის კოდი აქვს, ეს არის ფსიქიატრის ლიდერის, ფსიქიატრის პრეროგატივა. თუმცა დავამატებდი, შეიძლება, რომ კლინიკურ ფსიქოლოგებსაც აქვთ იმის უფლება, რომ გააკეთონ აუტიზმის დიაგნოსტირება. როდესაც ვთქვათ, საუბარია იმაზე, რომ შეფასება, ესე ვთქვათ, აუტიზმის, ხო? თუ იმაზეა საუბარი, რომ კოდის მინიჭება ან გუნდის ლიდერობაზე გავაკეთებ დაცენ შეიძლება კონკრეტულ ქვეყნებში გააჩნია ქვეყანას ლიდერი იყოს გუნდის ფსიქიატრი, მაგრამ ხშირად არის შემთხვევები, როდესაც ლიდერად გვევლინება კლინიკური ფსიქოლოგი. მე დაგეთანხმებით პირველ რიგში, იმიტომ რომ ითვლება, რომ აუტიზმის დიაგნოზ არც ერთი ტესტი არ განსაზღვრავს. მას შემდეგ, რაც ყველა ტესტი ჩატარდება, DSM-5-ის გამოყენება და ICD-10-ის, ეს სტუდენტებისთვის ნაკლებ საინტერესო ალბათ, მაგრამ ეს მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ ჩვენ ვიცოდეთ ახალგაზრდებს, რადგან ამ შემთხვევაში დიფერენციალური დიაგნოსტიკის ჩატარება არც ვერაფრით ვერ შეძლებს კლინიკური ფსიქოლოგი, რაც უნდა მაღალი ექსპერტული უნარის მქონე იყოს, რადგან აუტიზმი როგორც ნიშანი შესაძლებელია იყოს ძალიან ბევრი რთული დაავადების დროს, როგორიც არის სხვადასხვა ტიპის ფაკომატოზები, სხვადასხვა ტიპის გენეტიკური სინდრომები და უბრალოდ სამუშაოს აღწერილობაში კლინიკური ფსიქოლოგის არ შედის,
ამ ნოზოლოგიების ცოდნა და იმის მიხედვით თუ ამ ნოზოლოგიებს ჩვენ გამოგვრჩება და შევაფასებთ მარტო აუტიზმის ნაწილს ამ შემთხვევაში ძალიან დაზარალდება პაციენტი, ვინაიდან მას სხვა პრობლემები შორეულ დაავადების მიმდინარეობა შეიძლება გამოაჩნდეს, რომელთა დროული აღმოჩენა და პრევენცია, ზოგიერთი მათგანის თუ დროული დახმარება, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს და გამოსავალს. რა თქმა უნდა, კლინიკური ფსიქოლოგი არის ისეთივე წამყვანი ფიგურა მუნდის, როგორც ყველა სხვა. მე არ ვარ ფსიქიატრი, ამიტომ არ უკეთებ ლობირებას ჩემ პროფესიას და ამ პაციენტებს მე დამხმარეთ მართავ იმ ნევროლოგიური პრობლემების აღმოსაჩენად, თუ არის, რომელიც არის ხოლმე ამ მდგომარეობების დროს, მაგრამ რეალურად მთელი ის პრობლემატიკა სამედიცინო, რომელიც ახლავს აუტიზმს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ ძალიან დიდი ნაბიჯი გადავდგით ბოლო 5 წლის მანძილზე, ამ წუთში მე და ქალბატონი სოფიკო ამაზე ვსაუბრობდით, რომ 5 წლის წინ საქართველოში ტელე წამყვანებს საინფორმაციო საშუალებების არ უნდოდათ, ამ ნიშნის დამაგრებაც კი იმდენად არ იცოდნენ რა იყო და დიდი ძალისხმევა დაგვჭირდა 5 წლის წინ, რომ ორ ადამიანს მაინც გაეკეთებინა, რომ საზოგადოებას რაღაც ინფორმაცია მიეღო. დღეს თქვენ ყველა ხედავთ, რომ რადიკალურად არის შეცვლილი მდგომარეობა, მაგრამ ჩვენ ძალიან დიდი ნაბიჯები გადავდგით წინ, აი ბევრი იმ ადამიანის დახმარებით, რომელიც აქ არის, ამ ბავშვების მართვაში, კერძოდ შეფასების, დიაგნოსტიკის, მათი ქცევითი თერაპიის თვალსაზრისით, მაგრამ ძალიან ბევრი პრობლემები სამედიცინო დაგვრჩა, რადგან მათზე საწყისში, როგორც შეიძლება არც ისე მნიშვნელოვანზე არ იყო აქცენტი. და დღეს უკვე მოვიდა ის დრო, როცა ეს კუჭნაწლავის პრობლემები, ძილის პრობლემები, სამედიცინო ნაწილი ამისი, ჩვენ ახლა უფრო მიუხედავი გვაქვს, ვიდრე ქცევითი ნაწილი, რადგან უკვე ბევრი ადამიანი მუშაობს საქართველოში, მე ვიციე 50-მდე ქცევითი თერაპევტი, რომელიც ძალიან წარმატებით მუშაობს რამდენიმე დაწესებულებაში. ბევრი ბავშვები, რომლებიც მნიშვნელოვანი გაუმჯობესება აქვს და სამედიცინო შეფასების დროსაც ჩანს, რომ ბევრად უფრო წინ არიან წამოსულები თავის განვითარებაში, მაგრამ აი ეს პრობლემები რჩება და ახლა ალბათ უნდა შეუერთოთ ეს ნაწილიც, რომელიც წმინდა სამედიცინო პრობლემების მართვას გულის. ზუსტად ამაზე ვსაუბრობდით ჩვენ, სანამ წამოვიდოდით, რომ მართლაც იცით ის, რომ ექიმები აქტიურად ჩაერთვებიან, თქვათ, აი ამ აუტიზმის სპექტრის აშლილობის მკურნალობაში, დიაგნოსტიკაში, ეს უფრო გააუმჯობესებს გაცილებით მდგომარეობას და პერსპექტივას ქმნის იმისას, რომ შეიძლება ტრადიციული, ესე ვთქვათ, მკურნალობის საშუალებებიც გამოჩნდეს მომავალში, ეს დიდი იმედიც მაქვს, რომელიც შეძლებს თვითონ აუტიზმის პრევენციასაც და შემდგომ უკვე მკურნალობაშიც დაეხმარება პაციენტებს. დღეს, ესე იგი, მე როგორც მშობელი აგრეთვე და როგორც ცენტრის ხელმძღვანელი ძალიან აქტიურად მინდა, რომ ექიმები მეტად იყვნენ ჩართულები, აი ქცევის თერაპია არის გადამწყვეტი, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში, მაგრამ მართლა ეთქვერას თქვით, კუჭნაწლავის პრობლემები, ძილის პრობლემები, რომელიც აქვთ, რთული ქცევის მოწესრიგების მედიკამენტური მართვა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ სწორედ მათი დასწავლისა და მათი უკეთესი გამოსავალის ხო გარანტია იყოს და ამიტომ მისიც მინდა, რომ რაღაცნაირად ჩვენ ძალები გავაერთიანოთ, იქნება და ერთობლივადაც დავგეგმოთ რაღაც აქტიობები, რომ ჩვენი ბავშვებისთვის უკეთესი, ესე ვთქვათ, მომავალი შევქმნათ. Ну, დიდი იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებით დიდი ძრები იქნება უახლოეს მომავალში, არა მარტო საქართველოში. ეხა ბოლო პერიოდში გაჩნდა მონაცემები ის საკმაოდ ისეთი კომპეტენტური კვლევების ამერიკის შეერთებულ შტატებიდან, რომ ფოლის მჟავის მიღება ჩასახვამდე ამცირებს, რამოდენიმე კვირით ჩასახვამდე დაწყებული, ამცირებს რისკს ამ ახალგაზრდა დედებისთვის, რომ ყავდეთ აუტიზმის მქონე ბავშვი. ყველაგან ყველანი გოგონები, ვინც აქ ბრძანდებით, ხართ პოტენციურად დედები, ძალიან გთხოვთ, რომ გაითვალისწინოთ, გარდა იმისა, რაც უკვე ცნობილი იყო, ეს იყო ცნობილი, რომ სხვადასხვა ნერვული სისტემის განვითარების ანომალიებს ამცირებდა მნიშვნელოვნად ფოლის მჟავა და ამცირებდა 75%-ით, ეს ძალიან დიდი პროცენტია. დღეს გამოჩნდა კვლევები იმის შესახებ, რომ სწორედ აუტიზმის მქონე ბავშვთა რაოდენობაც გაცილებით ნაკლები იყო იმ დედებში,
ვინც ჩასახვამდე იღებდა ფორის ფშავას, ჩასახვამდე და ორსულობის მანძილზე. ეს ძალიან მარტივი და ადვილი მანიპულაცია, ყველას შეუძლია რომ მიიღოს, ყველა აფთიაქში იყიდება ფორის ფშავა და ამიტომ ეს ძალიან ვთქვით რომ ყველამ გაითვალისწინა. ერთს მე დავამატებდი ასეთებ რჩევას, რომ ორსულობის პერიოდში თორმე ცხიმიანი აი ფერზის მიღება დიდი რისკ ფაქტორია მძიმე მეტალებით მოწამვლის ალბათობის გარდა, რაც აგრეთვე ერთ-ერთი ფაქტორად ითვლება აუტიზმის შემდგომში განვითარების. ძალიან დიდი მადლობა ქაბანა სოფლა, თქვენ დაინახეთ ის, რასაც დაინახავთ, როგორც კი დაინტერესდებით რა არის აუტიზმი და გადაწყვეტთ, რომ ჩაუღმავთ ამ თემას. ანუ თქვენ პირველი რასაც გაიგებთ აუტიზმის შესახებ, გაიგებთ რომ ეს არის დიაგნოზი, გაიგებთ რომ ამ დიაგნოზს სვამენ ფსიქიატრები, კლინიკური ფსიქოლოგები, გაიგებთ რომ ამ შეფასებაში მონაწილეობს გუნდი, გაიგებთ რომ ეს არის რაღაცა მდგომარეობა, რომელსაც აქვს ქცევის თავისებურებები. კიდევ რა გაიგეთ? ბატონო? გაიგეთ რომ რაღაცა მდგომარეობა, რომელიც დაკავშირებული არის ფოლიუმის მჟავის ნაკლებობასთან, დედის ორგანიზმში არსებობს ესეთი მტკიცებულებები. კიდევ რა გაიგეთ? რა დაგაკლდათ? ბატონო? თქვენი როლი დაგაკლდათ. ზუსტად აი ესეთი მდგომარეობა არის, ანუ არის სამედიცინო მოდელი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის აუტიზმის მართვაში და არის სოციალური მოდელი, რომელიც გვეუბნება კი დაუსვით დიაგნოზი, სამედიცინო მოდელი გვეუბნება კი დაუსვით დიაგნოზი, ვიცით რა მდგომარეობა გვაქვს, კვლევები, ბევრი ტრანსდისციპლინური კვლევა არის მიმართული იმისთვის, რომ ამოხსნათ რა არის აუტიზმი. გახსოვთ აუტიზმის სიმბოლო რა არის? რაც ჩვენ გვეკეთია. ხო, როგორ ფიქრობთ, რატომ? ხო, იმიტომ რომ ეს არის მდგომარეობა, რომლის შესახებ ვიცით ძალიან ცოტა და არის გაურკვეველი, ამიტომ. დიდი მადლობა. ბოლომდე ამოუხსნელი არის ეს მდგომარეობა და ჩვენ გვყავს აქ ადამიანები, რომლებიც არ არიან სამედიცინო მოდელის, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები თავიანთი საქმიანობიდან გამომდინარე და ზუსტადაც ჩვენი მოწოდება რომ ჩვენ რა წვლილი შევიტანოთ, გვინდა რომ ამ მიმართულებით ცოტა მოვისმინოთ. შეკითხვა თქვათ, გარდა იმისა რომ ჩვენი როლი არ ჩანსო, და იმეს ხომ არ დააზუსტებით, რა ვერ გაიგეთ? ჯერ ცოტა ვილაპარაკეთ მარტო სამედიცინო მოდელზე და რაღაც ასპექტებზე. იქნებ სხვა და მე ისევ შენ მოგცემ საშუალებას. შეკითხვა გვაქვს? მოდი ცოტათი რომ წარმოდგენა ვიქონიოთ რა არის აუტიზმზე. აუტიზმი იქნებ ცოტათი მოგვიყვეთ, აი თქვათ საზოგადოებაში რომ გავა აუტიზმ ბავშვ, შევამჩნევთ, არ შევამჩნევთ? როგორ გონიათ, შევამჩნევთ? აბა ხელი ავწიოთ, ვინ ფიქრობს რომ შევამჩნევთ? ქალაქით. 1 2 3 5 6 7 8. როგორ შევამჩნევთ? ვინცაცია ხელი რომ შევამჩნევთ? კონტაქტი არ შემოვა. რამდენი ადამიანთან შედიხართ კონტაქტში ქუჩაში? კიდე კონტაქტი არ შემოვა? კიდე ვინც ხელი აწია? სათავისებურ ცელს. როგორი? აბსოლუტურად არ მოჩილება, არა რა თქმა უნდა, სასწრაფო. ანუ აქ კამათი მიდის იმის შესახებ, რომ მხოლოდ აუტიზმისთვის არის დამახასიათებელი თუ არა, რომ არ გემორჩილება ინსტრუქციებს და ამ შენს მიმართვას ამაზე ვერ დაგითანხმებით. არის შემთხვევები, როდესაც ჩვენც არ გვესმის, რაც გვეუბნებიან და ჩვენც არ, ასე ვთქვათ, ვემორჩილებით და ჩვენ არ ვიღებთ ამ დიაგნოზს, თუმცა რაღაცა ახლოს ხართ იმ სირთულეებთან, რომელიც დაკავშირებული არის ამ ბავშვების თავისებურებასთან. კიდევ იყო ადამიანები, რომელსაც თქვენ რო დავინახავთო? ეხა შეგიცვლით შეკითხვას, გინდათ რომ დაინახოთ? ჯობია რომ დაინახოთ. რო დაინახავთ მერე?
ჩვენ ალბათ ბევრს გვინახავს როგორ ესაუბრებიან და ჩვენ ახლა დავიწყეთ ამის სწავლა, რომ თქვა აი ეთლში თუ არის ადამიანი, არ შეიძლება რომ ჩვენ ვიდგეთ და ისე ვისაუბროთ. დაუცებად უნდა ჩვენც ჩავიკუსოთ მასთან და ერთ სიმაღლეზე ვიყოთ და ისე ვისაუბროთ. არ შეიძლება რომ უსინათლოს ხელი მოვკიდოთ და გადავიყვანოთ, უნდა მივაწოდოთ ხელი, მან უნდა დაგვადოს და ჩვენ ერთად უნდა წავიდეთ. ასევე ყველა უნარშეზღუდულობასთან მიმართებაში ჩვენ არ უნდა გამოვიყენოთ რაღაცა ძალა და ჩვენი უპირატესობას არ უნდა გაუსვათ ხაზი. ვთქვათ, ენაბორდიკობის მქონე ადამიანს ჩვენ არაფრით არ უნდა შეუსწოროთ, ან უნდა დაველოდოთ სანამ ის შეძლებს და ბოლომდე დაასრულებს თავის საქმეს. და ეს არის წესები, რომელიც არსებობს, ვთქვათ, სხვადასხვა პრობლემის მქონე ადამიანთან ურთიერთობაში. რაც მთავარია, ჩვენ არასდროს არ უნდა შევხედოთ მათ განსხვავებული მზერით და დამეთანხმებიან მშობლები, რომლებიც აქ არიან, ყველაზე მეტად, რასაც ჩვენ გვეუბნებიან მშობლები, ვერ იტანენ, როცა უყურებენ თითქოს თანაცნობით, მაგრამ ამ დროს რაღაცა შეწყალების თუ რაღაცა თავისი უპირატესობის აღქმა აქვს იმ ადამიანს და ის ვერ ეცოდება. არა, ისინი ერთნაირები ვართ ყველა, ზოგს ლამაზი ცხვირი გვაქვს, ზოგს არა გვაქვს კეხიანი გვაქვს როგორც მე, ზოგს ცისფერი ქონი გვაქვს, ზოგს შავი, ზოგს უფრო უჭირს კომუნიკაცია, ზოგს ნაკლებად. მთავარი რომ ჩვენ აღვიქვათ როგორ ჩვენი თანასწორი ერთნაირი, ერთნაირობის განცდა. აი თქვენ ახალგაზრდებმა ჩვენ უფრო გვიჭირს ალბათ ძველები ვართ მეპინა და დანჩენი ახალგაზრდები არ ეჩეს მარცხნივ, მაგრამ ახალგაზრდებმა უნდა ისწავლოთ თანაბრობის შექმნა და თუ თქვენ ისწავლით და თქვენ შვილებს ასწავლით, შემდეგი თაობები გაიზრდებიან უნარშეზღუდულობასთან ბევრად მეტი მიმღებლობით და განსხვავებულობის არ შეგრძნებით. აი ეს არის მთავარი ჩემი აზრით. ჩემო გვერდა ქალბატონი ქეთი და ცოტა გადაგიყვანთ უფრო სპეციალისტების საუბარში იმ ხრივ, რომ ვისაუბროთ რა ხდება, რას აკეთებს ილიას უნივერსიტეტის ცენტრი იმ მიმართულებით, რომ უფრო მეტი დამოუკიდებლობა შევძინოთ იმ ადამიანებს, რომელსაც აქვთ აუტიზმის დიაგნოზი, რადგან ერთ-ერთი საჭიროება, რაც მნიშვნელოვნად დგას უმრავლესი ასეთი ადამიანის ცხოვრებაში, არის ის, რომ როგორ იფუნქციონიროს ისე, რომ თქვენთვის უხილავი დარჩეს. და მოდით ხოლმე უთხრათ, რას ვაკეთებთ, თქვენ რას აკეთებთ იმისთვის, რომ უხილავი დარჩეს. ვიცით რა, საერთოდ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ზოგადად საზოგადოების პრობლემა, რომ მიიღოს და გაუგოს უბრალოდ ისეთ ადამიანს, რომელიც მხოლოდ ისეთი არ არის, როგორც თვითონ არის, ხო? ახლა იმედია, რომ არ გადაუხოთ ძალიან, მაგრამ დიმ დროზნაძე ამბობდა ასე წლის წინ, რომ ასე ვთქვათ, პედაგოგიკის უბედურება, ანუ ტრაგედია რაშია, რომ მასწავლებელი შემოდის თავისი გეგმით და მოსწავლეს ამ გეგმას თავს ახვევს და სულ არ ფიქრობს იმაზე, რომ ეს მოსწავლე იმ მომენტში რა მდგომარეობაში იმყოფება და არის თუ არა მზად, რომ წამოყვეს ამ გეგმას. თუ ვიღაცა მოიძებნა, რომელიც წამოყვება, ნუ ხო კარგი, და თუ არა, და ის უკვე ძალიან ცუდია. ხო და, ნუ სადაც ზოგადად პედაგოგიკისთვის და ზოგადად ნებისმიერი ადამიანთან და მოსწავლეთან მიმართებაში ასეთი პრობლემა იდგა, სამწუხაროდ ის ისე დგას, თუმცა ნუ ბევრი ნაბიჯები რა უკვე გადადგმული მოსწავლეზე ცენტრირებულობის თვალსაზრისით. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაში ექცევიან ის ადამიანები, რომლებსაც აი ეს ტიპიური ნიშნები აქვთ, უფრო კრთალად გამოხატული და რომლებსაც აი ეს გადასვლა ამ ტიპიურ ნიშნებზე, ანუ სხვის გეგმაზე გადასვლა უჭირთ. ნუ აქ არის ორი შესაძლებლობა, იმისა, რომ უბრალოდ ორი აუცილებლობა. ერთი მხრივ, რომ რაღაცნაირად მაინც გადმოვიყვანოთ და ჩვენც გადავიდეთ. ეს არის ორმხრივი პროცესი და თუ ეს ორმხრივად არ განვიხილეთ, მე ვფიქრობ, რომ წინსვლა მაინდამაინც ვერ გვექნება. ახლა როგორ ვახერხებთ ჩვენ ამას ორმხრივად? მოგხსენებათ, რომ სერიოზულად არის შემოსული ერთ-ერთი ყველაზე უფრო აპრობირებული
მეთოდი ჩარევის ქცევის გამოყენებით ქცევითი ანალიზი, რომელიც ძალიან რეკომენდირებულია თქვათ აუტისტური სპექტრის ადამიანებისთვის, ბავშვებისათვის განსაკუთრებით და განსაკუთრებით იმ ადრეულ ასაკში, როდესაც მათი ტვინი ჯერ კიდევ ძალიან პლასტიურია, ნებისმიერი ბავშვის და ამდენად მათიც აგრეთვე, ხო, რომ რაღაცნაირად გადავლახოთ მათი განსაკუთრებულობები და მეტად წამოვიყვანოთ იმ ტიპიური განვითარებისაკენ, რომელიც აქვს ჩვეულებრივ ბავშვს. მაგრამ ესეც უნდა გაკეთდეს ძალიან დიდი სიფრთხილით. ერთ-ერთი თავისებურება და მნიშვნელოვანი პირობა ეს არის აი იმ გამამტკიცებლების მოძებნა და ეს არ არის ადვილი საქმე, იმიტომ რომ ფაქტურად გამამტკიცებლის გამოყენებით ჩვენ ვითვალისწინებთ ამ ბავშვს, როდესაც ჩვენ გვინდა რომ მას დავასწავლოთ ნაბიჯ-ნაბიჯ განვითარების სტრატეგიების გათვალისწინებით, ჩვეულებრივი ბავშვის განვითარების სტრატეგიების გათვალისწინებით, ის ნაბიჯები, რომელიც მან უნდა თავის ასაკში გააკეთოს, ხო? და აი ამის ასე ვთქვათ, მასტერინგი, ანუ ამის დაუფლება მე ვლაპარაკობ ახლა ჩვენზე უკვე, ხო? ჩვენ პროფესიონალებზე ვლაპარაკობ, რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ ეს. როგორ ნატიფად გამოვიყენოთ ეს ყველაფერი, რომ ერთი ნაბიჯი ჩვენსკენ და ორი ნაბიჯი მათკენ. თუ დამეთ ახლებით, არ ვიცი, სხვათა შორის ამოდებით მოვისმენ, ასე ვთქვათ, ალტერნატივებს. შემდგომ, როდესაც რაღაცა, ხო, ბატონო, როდესაც რაღაცა ჩარჩო, რაღაცა საძირკველი უკვე შექმნილია, ამის შემდეგ დგება სერიოზული საკითხი იმისა, რომ ის რაც ჩვენ რაღაც გარკვეულ სიტუაციაში განვახორციელეთ, ის გავხადოთ უფრო ფართედ მოხმარებადი. ანუ ბავშვმა ისაც ისწავლა სრულიად კონკრეტულ სიტუაციაში და თქვენ იცით რა ქვია ამას, აბა რა ქვია ამას, პროფესიონალებო რასაკვირველია, იცით, ხო? გენერალიზაცია დასწავლილის, ხო, ანუ მისი გამოყენება და ნუ აქ კიდე სხვა შესაძლებლობებია. ამ თვალსაზრისითაც რაღაცები კეთდება, თუმცა ეს ცოტა უფრო რთულია და აი აქ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ აი ის რაზეც ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ, ის რომ საზოგადოება მაინც იდგეს ჩვენს გვერდით. და ვინაიდან ზოგადად საზოგადოებას ეს თვისება უცხოსი განსხვავებულის მიღებისა მაინც და მაინც არ აქვს ჯერჯერობით გამომუშავებული, იქნება ეს საკითხი, სწორედ აუტიზმის საკითხი, გადაიქცეს ერთ-ერთ მამოძრავებელ ძალად, ვთქვათ, იმისათვის, რომ ზოგადად საზოგადოება მეტნაკლებად შეიცვალოს ამ მიმართულებით. მე მგონია, რომ ის არაფერს არ წააგებს ამით. არ წააგებს, თუ ეს კომპეტენცია განუვითარდება. რასაკვირველია ამ ადამიანების მიმართ და მაგრეთვე სხვა ადამიანების მიმართაც, სადაც ეს საჭიროა, იქნება ეს, არ ვიცი, ეთნიკური თუ ფიზიკური თუ სხვადასხვა განსხვავებულობები, რომელიც ჭარბად არის. და აი ეს თვისება, რომელიც ინკლუზიურ განათლებას აქვს, ხო, ნიშანი, რომ განსხვავება ეს არის რესურსი და არა პრობლემა. პრობლემაც არის, რასაკვირველია, პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს ამასთან ურთიერთობის და ამ რესურსის გამოყენების უნარჩვევა. მაგრამ თუ ჩვენ შევიძენთ ამ უნარჩვევას, ნამდვილად ეს რესურსია. იმიტომ რომ თითოეულ განსხვავებულ ადამიანთან და განსაკუთრებით მე ვიტყოდი აუტისტური სპექტრის ურთიერთობა გამომდიდრებელია ჩვენთვის, ნამდვილად. დიდი მადლობა ქალბატონ ქეთი. ქალბატონ ქეთი, ფილოსოფიური, ასე ვთქვათ, ხაზი შევძინა ამ ჩვენ საუბარს და გვითხრა, რომ რა არის ჩვენი მოვალეობა ამ მიმართულებით, ერთის მხრივ, რომ გადავდგათ ორი ნაბიჯი თუ ერთი ნაბიჯი და იქნებ მოვითხოვოთ ორი ნაბიჯის გადმოთქმა და დაგულაპარაკა საკმაოდ სპეციფიურ ენაზე, რომელიც შეეხება ქცევით თერაპიას და მოდით ცოტათი ჩაუღმავდეთ ამ საკითხს და ქალბატონ ნატას ვთხოვ, რომ გვითხრას რა არის თერაპია, რომელიც ვთქვათ, როგორც წამალი რიგ შემთხვევებში დაენიშნებათ ადამიანებს, რომელსაც დაუსვეს აუტიზმის დიაგნოზი. აა,
ცევით თერაპიაზე როცა ვსაუბრობთ, როგორც ხედავ აუდიტორიის უმეტეს მონაწილეობა უკვე იცის რასთან გულს საქმე, იმიტომ რომ სტუდენტებს ხედავ და თქვენიც ითო მილიას უნივერსიტეტში ცევის გამოყენებითი ანალიზი ისწავლება, როგორც საგანი, სწორედ ამ საგნის ფარგლებში ხდება იმ ძირითადი საწყისი ცნებების გააზრება, რომელიც მოგვიანებით ABA ანუ ცევით თერაპიის ასე ვთქვათ, ფარგლებში ხდება ასევე და დავაკონკრეტებდი, რომ მიმართული ქცევის ანალიზი არის ქცევის გამოყენებითი ანალიზის ერთ-ერთი ფორმა, რომელიც ყველაზე უფრო ეფექტურად შეიძლება მუშაობდეს აუტიზმის მქონე ადამიანებთან. მინდა გითხრათ, რომ რომ არ დავკონკრეტდე, ასე ეს თერაპიაც მართალი ხართ კეთახობით აუტიზმთან ერთად შემოვიდა. მინდა გითხრათ, რომ ძირითადად განმაზოდადებ რომ კონკრეტულად არ დავიწყებ ამ თერაპიული მდგომარეობაზე საუბარს, მაგრამ ვიტყვი იმას, რომ უნარები, რომელიც გჭირდება, რომ გასწავლოთ ადამიანებს, ვისაც აუტიზმი აქვს, არის ძირითადად სოციალური და კომუნიკაციის უნარები და თითოეული კომუნიკაციის უნარი, რომელიც თუნდაც თვალით კონტაქტის კონტაქტია და ყველაზე მნიშვნელოვანია კომუნიკაციის დაწყებისთვის რიგ შემთხვევებში, უმეტეს შემთხვევებში, თუ არ არსებობს სწორედ ამ წახალისების, ანუ დადებითი გამტკიცების მეთოდით ხდება ჩამოყალიბება. არ ამგონია რომ ახლა ნუ აქ დეტალურად იმაზე საუბარი, თუ როგორ ხდება და რა პრაქტიკული აქტივობები ხორციელდება იყოს საჭირო, მაგრამ ცხადია, აქცენტს გავაკეთებ იმაზე, რომ მეთოდი როგორც ასე ვთქვათ დასწავლა და როგორც ვთქვათ კონკრეტ ქცევების რეპერტუარის შექმნა ინდივიდებისთვის არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ამავე დროს უნდა გვახსოვდეს, რომ ისინი არიან უნიკალურები, განსაკუთრებულები და მათი პიროვნული მახასიათებლები ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ. აქვე დავამატებ იმას, რომ ამ მეთოდით მუშაობა გარდა ბევრი უნარის თეორიულს პლუს ბევრი პრაქტიკული უნარის ცოდნისა მოითხოვს იმას, რომ ჩვენ ვიცოდეთ კონკრეტული ინდივიდუალური სასწავლო გეგმების შედგენა ინდივიდებისთვის და კონდეს ბევრი ხელი, ადამიანური რესურსი, განათლების კუთხე ასამუშავებელი ამ თვალსაზრისით, ბევრი დაინტერესებული ადამიანი, რადგან თითოეულ ბავშვს ჭირდება ფაქტიურად სულ მცირე ერთი ან ორი ინდივიდი, რომელიც მასთან მუშაობს. ეხლა რასაც ჩვენ ვაკეთებთ ილიას უნივერსიტეტში არის პრინციპში წამაყო, იმიტომ რომ წელს როცა ბავშვთა განვითარების ცენტრი გაიხსნა, უკვე გაჩნდა, მანამდე იყო ცხადია, როცა აუტიზმის ცენტრი და სხვა ცენტრები ფუნქციონირებდა, მაგრამ სასწავლო კომპონენტი გაძლიერდა ამ ეტაპზე, როცა სტუდენტებს საშუალება აქვთ უშუალოდ მუშაობის პროცესში დააკვირდნენ ABA თერაპევტებს და ეს არ არის მხოლოდ აუდიტორიაში ან ვიდეოთი მიღებული ინფორმაცია. და მინდა გითხრათ, რომ იმისთვის რომ გყავდეს ბევრი კარგი სპეციალისტი, რის ნაკლებობასაც საქართველო დღეს განიცდის, არამხოლოდ ამ კუთხით, არამედ ბევრი სხვა კუთხით, მნიშვნელოვანია, რომ განათლების უმაღლეს განათლებაში კონკრეტულად ამაზე დაკონკრეტდები, ბევრი რამ შეიცვალოს. და ისეთი პროფესიები, როგორც კონკრეტულად ჩვენ შემთხვევაში ფსიქოლოგია ან ABA თერაპია, სწორედ თეორიულის და აუდიტორულის გარდა პრაქტიკულ აქტივობებს ეფუძნებოდეს და ამას სტუდენტი ხედავდეს და აკეთებდეს თავის მენტორთან და სუპერვიზორთან ერთად. გასაკეთებელი ძალიან ბევრია, ის რომ გყავს ბავშვები, რომელთანაც მუშაობენ და საკმაოდ წარმატებით მუშაობენ თერაპევტები, ჩემი ნასტუდენტარები, სხვისი ნასტუდენტარები, ეს არის ძალიან კარგი, მაგრამ დასახვეწი ყოფს ბევრია. თავად ჩვენს, ვისაც მოზრდილები ქვია, განათლების თვალსაზრისით ჭირდება უცხოელი, უფრო მეტად გამოცდილი პროფესიონალების კიდევ ბევრი, ასე ვთქვათ, რჩევა და დახმარება, ასევე სწავლების მეთოდიკა დასახვეწი, პრაქტიკული აქტივობების დაგეგმვა დასახვეწი, მაგრამ ის რომ ამაზე უკვე ფიქრობთ და უნივერსიტეტი ამაში დიდ ძალისხმევას დებს, ნიშნავს იმას, რომ სწორგზაზე ვართ და აქედან არ უნდა გადავიხვიოთ. მე ცდილობ მომატება მიტავს თუ რამე გადახსნა. ძალიან დიდი მადლობა ნატავის საუბრა ტექნიკურ მხარეზე. როგორც ხედავთ, ქცევით თერაპია არ არის მარტივი საქმიანობა და ნატამ ახსენა, რომ ვიღაცა შეიძლება გაუკვირდა, ვისაც შეხება არ ქონია ვთქვათ აუტიზმთან და ABA თერაპიასთან თვალით კონტაქტის ჩამოყალიბებაზე, მიმართულ ძალისხმევაზე და წარმოიდგინეთ, რომ როგორც ხდება თვალის კონტაქტის, ასე ვთქვათ, უნარის ჩამოყალიბება, შესაბამისად ხდება იმ უნარების ჩამოყალიბება, რომელიც საჭიროა დამოუკიდებელ ცხოვრებისთვის. და ქალბატონ სოფოს მინდა მივმართო კითხო, რამდენი საათი სჭირდება ბავშვს ABA თერაპიის იმისთვის, რომ ეს ჩარევა იყოს ეფექტიანი და ჩვენ დავინახოთ შედეგები და რის შესაძლებლობა გვაქვს ქართულ რეალობაში? რაც არ უნდა პარადოქსულად ჩერდეს, თავიდან როდესაც ჩვენ დავიწყეთ მუშაობა, გაცილებით ინტენსიური იყო ხოლმე ჩვენი
მეცადინეობები ბავშვებთან, ეს რა თქმა უნდა დაკავშირებული იყო იმასთანაც, რომ სტუდენტები ამის საშუალებას იძლეოდნენ და რამოდენიმე თვეში უკვე აღმოჩნდა, რომ ძალიან ეფექტური არის, ისე როგორც გვასწავლიდნენ გამოცდილი ქვეყნების კვლევები, რომ 40 საათი კვირაში ეს იყო ძალიან ეფექტური ბავშვებთან მუშაობის დროს. ჩვენ მქონდა მაშინ ძალიან პატარა სივრცე და ძალიან მალე მივხვდით, რომ საჭიროება იყო, როგორც გამრავალფეროვნებულიყო ეს სერვისები, აგრეთვე დახვეწილიყო გარემო, რომელშიაც მათ უწევდათ ყოფნა და ჩვენ მქონდა იმის გამოცდილება სხვადასხვა კვლევების განმავლობაში, რომ მიუხედავად იმისა, რომ სივრცე იყო პატარა, ჩვენ თერაპევტები დადიოდნენ სახლებში, გასართობ ცენტრებში, ბავშვებთან ერთად ოჯახებში და ცდილობდნენ დახმარებოდნენ ოჯახის წევრებს, დახმარებოდნენ თვითონ თავად ბავშვებს საზოგადოებრივი ყოფნის ადგილებში და ეს ძალიან კარგი გამოცდილება იყო არა მარტო მშობლებისათვის და გარემოყოფთათვის, არამედ თავად თერაპევტებისათვის, იმიტომ რომ სრულად, ასე ვთქვათ, დაისწავლეს და ნახეს ის საჭიროებები, რომლებიც ყოველდღიურად, ყოველწუთს ამ ბავშვების წინაშე დგას. ეს ძალიან დიდი შრომის ხარჯზე ხდება წინსვლა და ძალიან აუცილებელია, რომ ჩვენ დავეხმაროთ თავიდან ყოველ შემთხვევაში მათ ელემენტარული, ასე ვთქვათ, უნარჩვევების გამომუშავებაში, როგორც ჩვენთან ისევე სახლში, ისევე მშობლებს მივცეთ სწორედ რეკომენდაციები და ბავშვს არ ქონდეს განცდა იმისა, რომ რა გააკეთოს. მათთან ძალიან დიდი პრობლემა თავისუფალი დროის ქონა, როდესაც არ იცის მას სწორად როგორ დაგეგმოს, როგორ, ასე ვთქვათ, მოიქცეს და ეწყება ამ დროს სწორედ ის გაუკუღმართებული გარშემოყოფებისათვის ძნელ გასატანი ქცევები, რაც ძალიან არასასურველია. ამიტომ ოჯახიანად, გარშემოყოფებირებიანად, ვისაც ბავშვთან აქვს შეხება, სასურველია, რომ აქტიურად იყვნენ ჩართული აი ამ პროცესში და ელემენტარული ცოდნა ჰქონდეთ ამ მიმართულებით. ეს ყველასათვის კარგია, მე მგონი, იმიტომ რომ როდესაც მე ვსუბუქნები ჩვენ ფსიქოლოგებს, რომ ძალიან გაგიადვილდებათ დედობა, იმიტომ რომ როდესაც იცი ასეთი ბავშვი როგორ გაზარდა, მე ვფიქრობ, რომ მერე უკვე აღარ შეექმნებათ იმდენი სირთულეები ჩეულებრივ ცხოვრებაში. რა ვიცი, ვისურვებდი, რომ ყოფილიყო შესაძლებელი მომავალში მაინც დიდი იმედი მაქვს ჩვენი უნივერსიტეტის მხარდაჭერით, რომ კადრების მომზადება ძალიან მნიშვნელოვანია, ბევრი ხელი და რა თქმა უნდა შესაბამისი მხარდაჭერა ოჯახებისა, რომ მათ შეძლონ ეს რესურსი სწორად და კარგად გამოიყენონ. რო გავაგრძელოთ მომსახურების თემა, მინდა ვთქვა ხალხად ნეკას გვითხრას, რა ხდება ამ მიმართულებით განათლების სისტემაში. მადლობა. აქ საუბარი იყო სოციალურ და სამედიცინო მოდელზე, აქ საუბარი იყო მასწავლებელზე და ბავშვზე მორგებულ განათლებაზე. მინდა გითხრათ, რომ განათლების სამინისტრომ სწორედ სოციალური მოდელი აირჩია, როდესაც დაიწყო ინკლუზიური განათლების დანერგვა განათლების სისტემაში. გულისხმობ იმას, რომ არსებობს მულტიდისციპლინური გუნდი, რომლებიც აფასებენ ბავშვების ოღონდაც საგანმანათლებლო შესაძლებლობას, მათ ასე ვთქვათ სოციალურ უნარებსაც, და აძლევენ სკოლას და მშობელს იმ რეკომენდაციას, რაც მათ სჭირდება, როგორც ოჯახში, ასევე სასწავლო პროცესის დროს, რის შემდეგაც უკვე სკოლა იწყებს მუშაობას თითოეულ მოსწავლესთან. აქ იყო საუბარი ქცევის მართვაზე, აქ იყო სოციალურ უნარებზე, ვიცით, რომ აქ ბავშვებს აქვთ მსგავსი პრობლემები და სწორედ განათლების სამინისტრო დადგა შესაბამისი გამოწვევის წინაშე, რადგან სკოლას უჭირდა უშუალოდ მათი, ასე ვთქვათ, მართვა. და სკოლას ჰქონდა მწირე ცოდნა, გამოცდილება, თუ როგორ არა მარტო დაეგეგმა გაკვეთილი, არამედ როგორ ქცევა ემართა თითეული მოსწავლის. შესაბამისად, ამის შემდეგ განათლების სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეექმნა სერვისი, რასაც დავარქვით ინტეგრირებული კლასი.
ინტეგრირებული კლასი, ეს არის სწორედ აუტისტური სპექტრის აშლილობის მქონე ბავშვებისთვის. ეს არის კლასი საჯარო სკოლის სივრცეში, დამოუკიდებელი კლასი, სადაც არის მაქსიმუმ 10 მოსწავლე, სადაც თითოეულ მოსწავლესთან ინდივიდუალურად მუშაობენ სპეციალისტები, აქ არიან სპეცმასწავლებლები, ფსიქოლოგი, პედაგოგი ასევე, ოღონდაც მისი გრაფიკი, თითოეული მოსწავლის გრაფიკი არის გაწერილი ისე, რომ ბავშვი არ მოწყდეს სასწავლო პროცესს. რას გულისხმობ? გულისხმობ იმას, რომ ბავშვს თუ შეუძლია თავიდან 5 წუთი გაკვეთილზე თანაკლასელებთან იჯდეს, რაღაცა მეცადინეობის შემდეგ შეიძლება ეს საათი გაიზარდოს და რაღაცა ჩვენი მიზანი არის, რომ საბოლოოდ ბავშვმა სრული ინტეგრაცია მოახდინოს თანაკლასელებთან, სკოლაში თანაკლასელებთან და შესაბამისად შედეგიც იყოს უფრო ეფექტური. თუმცა მინდა აღვნიშნო და რახან ახალგაზრდები წესწრებით ასე ვთქვათ, შეხვედრას აღნიშნულ ძალიან მნიშვნელოვანია ადრეული განვითარების პროგრამები. მშობლები, რომლებსაც მიყავთ ბავშვები და არიან ადრეულ ასაკში ჩართული, შესაბამის როგორც ქეთიმა აღნიშნა და კოლეგებმა ასე ვთქვათ აღნიშნეს, არის ძალიან მნიშვნელოვანი სხვადასხვა ტიპის სერვისების მიღება ამ ბავშვებისთვის, რომ უფრო მეტად მომზადებულები მოვიდნენ ისინი სკოლაში. რაც შეეხება ინკლუზიურ განათლებას, სწორედ ინკლუზიური განათლება გულისხმობს ხარისხიან განათლებას, იმიტომ რომ ეს არის მორგებული, უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში მორგებული თითოეული მოსწავლის საჭიროებაზე. და მისი გეგმა, სასწავლო გეგმა უნდა იყოს მორგებული ბავშვის შესაძლებლობაზე. რასაც გულისხმობს ინდივიდუალური სასწავლო გეგმა და რაც უნდა განახორციელოს და ევალება სკოლას განახორციელოს თითოეული მოსწავლესთან მიმართებაში. ძალიან დიდი მადლობა ქალთა ეკრა გესაუბრეთ. ქონდა გასაგებია, რომ სასწავლო გეგმა უნდა შეადგინონ სკოლაში უნდა ხდებოდეს სასწავლო გეგმის შედგენა ბავშვების შესაძლებლობებთან დაკავშირებით, მაგრამ მე მინდა ვთქვა, თუ შეიძლება, რომ მონიტორინგი მოხდეს ამ საკითხის, იმიტომ რომ თქვენი წარმომადგენლები იყვნენ ჩვენ თავის სკოლაში მსუბუქები და თითქოს შეთანხმდნენ, რომ მასწავლებელთა უგარწევა ინდივიდუალური გეგმა. ეგ იძლევა სკოლის ნომერ და ასახულს. 24 საჯარო სკოლა. ძალიან მაინტერესებს, რატომ არ კეთდება მონიტორინგი, იმიტომ რომ ორი წელია ვითხოვო ბავშვისთვის გაკეთდეს ინდივიდუალური გეგმა, ვერ მიახციეთ, არ გაკეთდა. ბავშვი არ არის ჩართული გაკვეთილებზე, ეხლა შეიძლება აქ სალაპარაკო ეს თემა არ არის, მაგრამ რახან თქვენი ხალხი ამ ჩვენს წარმომადგენელი და ამ სამართლის წარმომადგენელი, ამიტომ მინდა რომ იცოდე. მსგავსი არაფერი არ კეთდება. მიუხედავად იმისა, რომ სპეცმასწავლებლებმა დაურეკეს, აუხსნეს, ასწავლეს როგორ უნდა გაკეთდეს, აგერად ქალბატონზე ერთ-ერთ წარმომადგენელი არაჩვეულებრივად ასრულებდნენ თავის მოვალეობას, მაგრამ მასწავლებლებს ძალიან დიდი ხნის შემდეგ ვერ შევასწავლეთ. ძალიან დიდი მადლობა. გამონაკლისი кейსები არსებობს, ვიცი, მე თვითონ ვიყავ 24 სკოლაში და დირექტორსაც შევხვდით, იმიტომ რომ ვიცით, რომ არსებობდა გარკვეული პრობლემები თქვენ სკოლაში, ამას აუცილებლად მივაქცევთ ყურადღებას, რაც შეეხება მონიტორინგის მექანიზმს. მონიტორინგის მექანიზმზე უკვე მუშაობს გარკვეული ჯგუფი, ეს კითხვარი გადის თქვენ სკოლაშივე, გადის, მინდა გითხრათ პილოტირებას, აი ეს ჩვენი მონიტორინგის ასე ვთქვათ, კითხვარი და ვცდილობთ, რომ ალბათ შემოდგომაზე დამთავრდება და უკვე დავიწყებთ ინკლუზიური განათლების მონიტორინგს ყველა სკოლაში. მაგრამ პირველ ეტაპზე ჩვენ კიდევ ერთხელ მოვალთ თქვენთან სკოლაში. ხო, რაღაცა მასწავლებლების მიმართ. კი ბატონო, ამასაც ალბათ მიეპმევა უკვე ის რეგულაციები.
რეგულაციები კი ბატონო, ჩვენც ძალიან კარგად ვიცით ის ტკივილი, რაც არსებობს საჯარო სკოლებში და კიდევ ერთხელ ვიტყვი და ძალიან კარგია, რომ ახალგაზრდა თაობა მიმართლა არის კიდევ ჯერ კიდევ მიუღებლობა არის, ვთქვათ, ის პასუხისმგებლობა, რაც მასწავლებლებს არ აქვთ გააზრებული და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა და ბარიერი იმისთვის, რომ ხარისხიან ინკლუზიურ განათლებაზე ვისაუბროთ. არსებობს რაღაცა მოდულები, არ ეზარება ციარული და მართლაც ვფიქრობთ, რომ არის, უნდა იყოს სანქციები ამასთან დაკავშირებით. რეგულაციებზეც მუშაობთ. უკვე სამუშაო ვარიანტი დაწერილია, დავიწყებთ ამის განხილვას და ვცდილობთ, რომ იმის გამო, რომ უფრო ინტენსიური გახდეს კონტროლი, ასე ვთქვათ, ამ მიმართულების, ჩვენს მერწმუნებთ, რომ ვიცით ის ხარვეზები, ის სისუსტეები, რაც აქ ამ მიმართულებას და ვცდილობთ, რომ გამოვარდეთ. ბავშვი თვითონ ეხლაწება ხოლმე მასწავლებელს, რომ მომეცით რამე და დავწერო, იმიტომ რომ აბსოლუტურად ჩართულია. აი, იცით რა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ თქვენ ხართ აქტიური მშობელი, იმიტომ რომ მართლა ძალიან ძნელია, რომ ბებია. იმიტომ რომ მართლა ძალიან ძნელია, ყველა кейსი მოვიდეს ჩვენამდე, თუმცა რაც მოდის ჩვენამდე, ვცდილობთ რომ მიუყვეთ და დავეხმაროთ ყველა მშობელს და ყველა ბავშვს. ერთი შეკითხვა მაქვს კიდე თუ შეიძლება. კი ბატონო. რაც უფრო ემატება ბავშვს ასაკი, იმით უფრო ქცევები იცვლება, ასე ვთქვათ, ხო? თქვა შარშანს უკვე პრობლემა ქონდა ქცევასთან დაკავშირებით, სხვა პრობლემა გვაქვს აბსოლუტურად. თუ არსებობს სადმე მოზარდების, ანუ 15 წელს გავუწყდა ვიჩდება პარაკი, ასაკიც ახლა მოგეხსენება ის გარდატეხის ასაკია და ქართულა ძალიან, აი სადმე თუ შეიძლება ქცევის კორექტირება მოხდეს აი ამ ასაკის ბავშვების დაავადებით. მე მინდა დაგიმატოთ ინფორმაციას უკვე ილიას უნივერსიტეტიდან და უკვე უშუალოდ მე ამიდოდა ჩემს ასე ვთქვათ ებმაზე, რა ქვია, რასაც ვამახვილებ ყურადღებას, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ ამაზე დაეწყეთ საუბარი, ვინაიდან ეს ბავშვების რომელშიც ასეთ ბევრ რესურსს ვდებთ, ხო, აი 4 საათი დღეში თუ რაღაცა და რაღაცა. მე ისინი ფაქტურად ძლევენ ამ თავის ძლიერ აუტიზმს და რაც უფრო ინტეგრირდებიან, აი იცვლება, კი, აი ძალიან სწორია. და პრობლემატიკა და მიდგომა ჭირდება სხვანაირი. და თუ ჩვენ არ მივდივით ბოლომდე, აი ეს ყველაფერი შეიძლება შემოგვიტრიალდეს ცუდად. კი, ძალიან. და ამიტომ მე ეს არის ჩემი პირადად არის ნამდვილად, აი ის რაზედაც მე ვფიქრობ სულ გამუდმებით და ვცდილობ კიდევაც გავაკეთო. ჩვენთან არის ესეთი სტუდია მოდი, ანუ ინკლუზიისა და ოკუპაციებისათვის სტუდია, ინკლუზიისა და ოკუპაციებისათვის, სადაც ფაქტიურად აუტიზმის მქონე ბავშვები, რომლებსაც აქვთ ადიქციები, მათ აქვთ თავიანთი ამორჩეული აქტივობები, სადაც ისინი ძლიერები არიან. და ჩვენი საქმეა, რომ ეს ამორჩეული აქტივობები გავაძლიეროთ და გავხადოთ სოციალურად ირებული. აგრეთვე ვამშაოთ ისენი წვილებში, ну ჯერჯერობით წვილებში, შეიძლება შემდგომ უკვე ჯგუფებში. აი ამ სტუდიაში, რომელიც ილიას უნივერსიტეტშია და რომელსაც მე პირადად ხელმძღვანელობ, მინდა გავაკეთო ის გამოცდილების, ასე ვთქვათ, გაფართოება, რომელიც აი ჩემი აუტიზმთან ურთიერთობის 35 წლის განმავლობაში кейსების სახით მე მივიღე, რომ დღეს ადამიანები, რომლებიც უკვე დიდები არიან, არიან საკმაოდ წარმატებულები თავის ცხოვრებაში. ეს ერთეული кейსები მინდა რომ გახდეს მრავალი, გახდეს ტიპიური და კი ბატონო, თუ იქნება ასეთი მომართვიანობა, ალბათ მაინც ლიმიტირებულად, მაგრამ კარგია რომ იქაც თქვენთანაც არის ეს ისა. იქნება ერთგვარად და თქვენთან იქნება მუშაობა. ხო,
ანუ ეს ჯერ კიდევ რაოდენობრივად ალბათ ლიმიტირებულია, იმიტომ რომ დიდი რესურსი ამისთვის არ აქვს, მაგრამ იმისათვის რომ შეიქმნას აი რამოდენიმე ჯგუფი და იმუშაოს სწორედ უფრო მაღალი ასაკის აუტიზმის პრობლემების მქონე მოზარდებთან, ამის შესაძლებლობა ილიას უნივერსიტეტში გვაქვს. აშკარად აქვს მონაცემები და უნდა ხელი შეწყობა რომ რაღაც უკან არ დავიხილოთ და წავიდეთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ წამოჭერთ ეს პრობლემატური საკითხი. რამდენიმე თემა მინდა რომ გავამახვილო ყურადღება. 40 საათი კვირაში ერთ-ერთზე მუშაობა ადრეული დასაწყისი ინტერვენციისთვის, რაც შეიძლება ადრეული. ჩვენ ახლა უნდა ვილაპარაკოთ იდეალურ სიტუაციაზე და რა სიტუაცია გვაქვს სინამდვილეში საქართველოში. აი, მაგ მხრივ, აი ეს თქვენი თემა ძალიან კარგად ეხმარება, ახლა მოგწემ საშუალებას რომ გამოთქვა თქვენი აზრი. სამწუხაროდ გადაფარვის საშუალებას არსებული სისტემა არ იძლევა. ფინანსურად რომ შესაძლებელი იყოს, რომ ბავშვმა ადრეული ინტერვენციაზეც იაროს და მიიღოს ამის ვაუჩერი ყოველ შემთხვევაში ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოს მხრიდან და კიდევ იაროს ABA თერაპიაზე და ესეც სახელმწიფომ დააფინანსოს და კიდევ სახში ყავდეს თერაპევტი, რომელიც მიეხმარება თქვათ ცენტრის მიღმა ABA თერაპიაში. კიდევ თქვათ კონდეს რეკრეაციის საშუალება. ეს არის ის, რაც მიეხმარება იმისთვის, რომ მოახდინოს რეალიზება, რაც თითოეულ ჩვენთანგანს გვინდა. და ეს არის თემა, რაშიც თითოეულ ჩვენთანგანს წვლილის შეტანა იქნება მნიშვნელოვანი, რომ როგორ გავხადოთ ის სერვისები, რომელიც არსებობს, უფრო ძლიერი, გავხადოთ ხელმისაწვდომი, ანუ მეთოდურად ძლიერი, იმიტომ რომ აუტიზმი საკმაოდ სპეციფიური მდგომარეობაა, რომელსაც საკმაოდ სპეციფიური ცოდნა სჭირდება. და ცოტა ქვებს ამოვიღებ მასწავლებლების ბოსტნიდან მიმართულებით, რომ არც ისე ადვილი თემა არის, შენ მოუზადებელი ერთ ტრენინგ გავლილი დადგე აუტისტი ბავშვის გვერდზე, როგორც შენის გინდა და შენი თავი იქნო წარმატებულად ამ მდგომარეობასთან მიმართებაში. ხო, ამ პოზიციას მე პირადად არ დავიკავებდი მასწავლებთან მიმართებაში. ჩვენ შეგვიძლია რომ მასწავლებელს ბევრი რამე ვასწავლოთ. მოდი ზეხი, თუ ხედავ რომ ასწავლებელი ცდილობს, განსხვავება ძალიან დიდია. თუ არ ცდილობს, აი ეს არის გულდასაჭირო. მე როცა ხედავ რომ არიან ასწავლებლები, რომლებიც ცდილობენ და ძალიან კარგი შედეგი აქვს, მაგალითად ყავს ისას ისტორიის მასწავლებელი, რომელმაც და ჩავეჭიდოთ ამ ისტორიის მასწავლებელს. შეაგო ერთხელ და იმის მერე ისტორიის ციხბავშვიდან ავუშვებს. კეთილ, ძალიან დიდი მადლობა, რომ ნიკას განხილვის საშუალება მოგვეცით აქვე კომენტარი და ჟანა ელოდება იქ და ჯანდაცვას და არც სოციალურ დაცვას არ ხარ, მაგრამ ჩვენ 5 წელიწადში ერთი წუთი, მე მაგას არ ვამბობ, ჩვენ ვერ შევძლებთ 5 წელიწადში რომ მივიღოთ ადეკვატური ნორმალური სერვისი თავისი დიაგნოსტიკით. არა, ყველაფერზე ვსაუბრობ, მე მესმის თქვენი წუხილი და სწორია, ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ მაქსიმალურად რომ რაც შეიძლება მეტი მივიღოთ, მაგრამ რეალურადაც უნდა შევხედოთ. განათლება უმაღლეს სასწავლებლებში, მათ შორის და შეიძლება პირველ რიგში სამედიცინოში, არის უდაბლეს დონეზე. იქიდან გამოსული ექიმები დასაწყისიდანვე არიან ძალიან დაბალი კვალიფიკაციის. ამდენად ძალიან დიდი ძალისხმევაა საჭირო იმისთვის, რომ მათ სწორად შეძლონ შეფასება. მეორე რაც არის თავი, იგივე პედაგოგებიც არაც თუ ბევრად განსხვავდებიან მათი მეტყველების კულტურით, ცოდნით, განათლებით, ჩვენ ყველა ძალიან მოვიკოჭრებთ და თქვენი იმედი აქვს ქვეყანას ახალგაზრდებს გავიგეთ, მაგრამ იმიტომ არის განსხვავება, რომ კარგია ბავშვი, ვინც კარ ქვეყანაში იბადება, მას მეტი შანსი აქვს თავისი პოტენციალის რეალიზების. მაგალითად, შვედეთში, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო, არა, მე სხვა რამეს ვამბობ. შვედეთში, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო ქვეყანაა, ჯანდაცვით პედაგოგების მომზადებაზე ჩივიან უნარშეზღუდული ბავშვები, რომ პედაგოგები ვერ აკმაყოფილებენ იმ დონეს.
აქ ძალიან დაბალია. 5 წლის წინ არც ერთმა ცოცხალ ადამიანმა არ იცოდა რა არის აუტიზმი და რა უნდა გაუკეთოს ამ ბავშვებს. დღეს არც პირველად არა, არავინ მე საზოგადოებას კი, განათლების სკრინინგის ტესტები ეხლა ბევრ რეგიონს მიეცა, როგორ გამოიყენებენ ეს სხვა არის. მიეცათ, მაგრამ ძალიან დიდი გზაა გამ ძალიან დიდი პრობლემა ამას ვინ უარყოფს. ეხლა შედგა თქვენი ყველა ვისაც აქ ხედავთ მონაწილეობდა ადრეული ინტერვენციის კონცეფციის შექმნაში. შეიქმნა მართლა ექსპერტების დახმარებით ძალიან კარგი კონცეფცია და გადაეცა ჯანდაცვას და სოციალურ დაცვას და განახორციელებს თუ არა არ ვიცით, მაგრამ აქაც უნდა მშობლების აქტიობა. აი იგივე პედაგოგებთან დაკავშირებით, რომ არ ყოფილიყონ აუტიზმის მქონე ადამიანთა მშობლები ასეთი აქტიურები, როგორიც აი ქალბატონი სოფოა, ქალბატონი თამარიზი, სიქით ზოგ შეიძლება მე არ ვიცნობ, ეს ასე კარგად ვერ განვითარდებოდა. ლომის წილი იმაში, რომ 5 წლის მერე აუტიზმის დიაგნოსტიკა არსებობს სპექტაკლებად, მუშაობა და მართვა არსებობს. ყოველ შემთხვევაში თბილისში არსებობს, ბათუმში არსებობს, ჩანასახები არსებობს. ეს არის 80% მშობლების დამსახურება. ამიტომ მე მოუწოდებ მშობლებს, რომ აი სკოლასთან, პედაგოგებთან დაკავშირებითაც აქტიურად ჩაებათ, გააპროტესტოთ ის, რაც კანონით, კონსტიტუციით მიღებული გაქვთ, მოითხოვოთ. ჩემთან მოდიან უამრავი მშობლები. მოდიან უამრავი მშობლები, რომელთა ბავშვებსაც აგდებენ სკოლებიდან, გადაყავთ ერთი სკოლიდან მეორეში, არ იღებენ საბავშვო ბაღში და სულ ვეუბნები, ვინც იბრძოლებს, ის მიაღწევს. არ არის ჩვენთან ისეთი ცხოვრება, რომ უბრძოლებლად რამე გამოვიდეს. ვინც იბრძოლა, მივიდა განათლების სამინისტროში, მოითხოვა იმ სამინისტრომ თუ ვიღაცამ დააბალა იმ ბაღს თუ იმ სკოლას და ცოტა სხვანაირად მოიხსნენ და თანდათანობით გამოსწორდეს. მეტი რა არ არის ეხლა? არა, რა უნდა ერთი წუთი თუ შეიძლება ერთ კომენტარს გავაკეთებ. რაც შეეხება ისევ განათლების სამინისტროს, რაც ეხება განათლება 10 წლის წინ დაიწყო და ამ სისტემას რო განვითარება ჭირდება, არავინ ამაზე არ დავს. მე არ წავედი რაშო, აეროპორტში ჯერ ისეთი არავინ არ დახვედრია იმ საჩუქრებს. ერთი წუთით რა, ერთი წუთით. ეხა თქვენ რაღაცას წყვილს იძახით, აგერ ოთახში არ გლაგია ჩვენთა სამინისტროში და ჩვენი მოტანილია ის ყუთები და თქვენ ვიღაცა რაღაცას თუ გეუბნებათ არ ვიცი. კარგი, ერთი წუთი ძალიან გთხოვთ რა. ხო, არ ვიცი, თქვენ რა იცით, არ ვიცი, ერთი წუთი თუ შეიძლება. რაც შეეხება ინკლუზიურ განათლებას და იყოს საუბარი ტესტებზე, ჟანა ერთი წუთი თუ შეიძლება რა. იყოს საუბარი ტესტებზე. დღეს განათლების სამინისტროს აქ თავისი ტესტი, რომელიც ფლობელიც არის და არის მულტიდისციპლინური გუნდი, რომელიც ატარებს აი ამ ტესტებს და აფასებს თითოეულ მოსწავლეს ეს ერთი. რაც შეეხება აუტისტურ სპექტს, იმის გამო და აღნიშნე რომ არსებობდა ამის პრობლემა, გამივიღეთ გადაწყვეტილება იმისი, რომ ცალკე კლასი გავეკეთებინა და ცალკე კლასი არ გულისხმობს იმას, რომ ეს ბავშვი გარიყულია სასწავლო პროცესში და ეს არის დამატებითი სერვისი, რომელიც სკოლაში არსებობს და მშობელი თუ იმ სერვისს ვერ აძლევს ბავშვს რაღაცის გამო, არ აქვს იმის საშუალება, ეს ბავშვი უფასოდ ღებულობს ამ სერვისს სწორედ სკოლაში. ეს არის თბილისში 3 კლასი ესეთი და მშობლების მოთხოვნის საფუძველზე მოვიპოვეთ როგორც იქნა ამის საშუალება და გეგმავთ კიდე 2 კლასის გაკეთებას თუ ამის საჭიროება იქნება. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ამის პრობლემა არსებობს. ვიცით რომ არიან მასწავლებლები რომელსაც არ ქონიათ შეხება ასეთ ბავშვებთან. არიციან და არ აქცოდნა და როგორც ნიცომ აღნიშნა სწორედ ერთთვიანი და ორთვიანი ტრენინგი ამისთვის არ არის საკმარისი.
ეს არის მნიშვნელოვანი რომ თქვენ ახალი თაობა რომელიც მოდიხართ ეს არის მნიშვნელოვანი რომ თქვენ უკვე და დიდი მადლობა მშობლებს რომ გააზრებული გაქვთ ვინ არიან ეს ბავშვები რომ ესენი არიან ჩვენი საზოგადოების წევრები და ნელ-ნელა ეს სისტემა როდესაც არ არსებობდა საერთოდ უნდა დაალაგდეს და უნდა დაალაგდეს რა თქმა უნდა სწორედ უნდა დაალაგდეს და ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ შეიძლება ჩვენ ჩვენი სამართველო და სამინისტრო რომელიც ის ადამიანები ვინც მუშაობენ თითოეულ кейს მიყვებით მაგრამ ეს არ არის საკმარისი თითოეული кейსის ზე გაყოლა რა თქმა უნდა ამასაც ვაკეთებ მაგრამ თვითონ სისტემა უნდა მოწესრიგდეს და ყველა ბავშვისთვის უნდა იყოს ხოლმისაწვდომი და დღეს თუ მასშტაბლების სახლი ჟანას უნდა და ეთქვა იმიტომ რომ ჟანა ძალიან ბევრ ტრეინინგს გეკავს სპეცმასშტაბლებლებისთვის საგნის მასშტაბლებლებისთვის კონსულტირების ჯგუფი არსებობს არსებობს ეხა გაიხსნა ABA თერაპია უშუალოდ განათლების სამინისტროში რომ მასშტაბლებლებმა გაიარონ ვისაც სკოლაშია ძალიან ბევრი კეთდება, მაგრამ ეს არის ძალიან ეს არის წვეთი, რომელსაც სისტემა სჭირდება დაალაგება. ამაზეა საუბარი. თავარია ჩვენ არ გავჩერდეთ და სწორედ დიდი მადლობას იმიტომ ვეუბნებ მშობლებს, რომ თქვენი დახმარებით, აი ესე თქვა თქვენი მოწოლი, რომ დაგვანახოთ, რომ თქვენი შვილებისთვის ეს სისტემა და ეს ქვეყანა უნდა მოტრიალდეს და რაც მთავარია, აქ არის მასშტაბებზე კი არა, მაგრამ ლაპარაკი საზოგადოებაზე და ის მასშტაბებელი არის საზოგადოების წევრი და სწორედ საზოგადოებამ უნდა მიიღოს და მართლა ეს ესენი კი არ უნდა გავიკეთოთ და საქმე უნდა ვაკეთოთ. აი ეს არის მნიშვნელოვანი. და თუ საქმეს არ ვაკეთებთ, მაშინ გითხარით რას არ ვაკეთებთ. და რა გავაგზავნოთ ეს ბათოსი, რადგან გვყავს სტუდენტები აუდიტორიაში, ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენც ალბათ სპეციალისტებს რომ ჩვენს პროფესიულ განვითარებაზე ვიფიქროთ და ჩვენს პროფესიულ პასუხისგებლობაზე ვიფიქროთ ამ მიმართულებით, რომ მე როგორც სპეციალისტი რას ვაკეთებ იმისთვის, რომ შევძლო უკეთესად გავაკეთო ის, რასაც ვაკეთებ და ამ შემთხვევაში ვთქვათ ადამიანები რომ მუშაობენ აუტისტ ბავშვებთან მნიშვნელოვანია რომ ფიქრობდნენ რომ ჩემი პროფესიული ზრდა დაკავშირებულია ამ ბავშვის მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებასთან და თუ ჩვენ როგორც საზოგადოება ესე შევხედავთ ამ საკითხს და არ დავიწყებთ თქვათ ერთმანეთს დაპირისპირებას და პრინციპში შევეცდებით რომ იცი რა მე დღეს ეს არ გამომდის და შენ გამოგდის მოდი მე შენგან ვისწავლი რა თქმა უნდა ყველაფერი ყველას არ გამოგდის და სხვა ხელს გჭირდება და სხვა ადამიანის და სხვა ვინც გვასწავლის და იქნებ რა რესურსებიც არის და საბედნიეროდ გაჩნდა ეს რესურსები საქართველოში. მე როდესაც მოვხვდი ამ სფეროში ძალიან ძიმე პერიოდი იყო 90-იან წლებში, ბავშვები რომლებიც არ სჭირდებოდათ მშობლებს, იმიტომ რომ არ იცოდნენ რა იყო ეს მდგომარეობა, ხდებოდნენ ბავშვთა სახლებში. და ის გამოცდილება, რომელიც მე მივიღე ამ საბჭოთა ბავშვების მემკვიდრეობის, ბავშვთა სახლების მემკვიდრეობიდან, ვერ გაარჩევდით. ბავშვები აუტისტები იყვნენ თუ არაღირსეული მოპყრობისგან იყვნენ ესეთ მდგომარეობაში. ასე რომ ჩვენ ეხა გვაქვს შესაძლებლობა რომ არაღირსეულ მოპყრობაზე ვთქვათ უარი და გადავდგათ ნაბიჯები სპეციალიზირებულ მოპყრობამდე და ერთმანეთსაც მოვეპყროთ ისე როგორც გვინდა რომ ჩვენ ბავშვებს მოეპყრონ. ქალბატონს უნდა და კომენტარი, გოგონას უნდა და კომენტარი იქ და ქალბატონს სოფლად. რაც თქვით 5000 ბავშვი იყო ინსტიტუციაში ჯერ კიდევ 7 წლის წინ და დღეს არის 50. ეს არის ძალიან დიდი მონაპოვარი. რა თქმა უნდა ყველას გვინდა რომ უკეთესი იყოს ჩვენი ქვეყანა, მაგრამ ესე უცებ არ ხდება ასეთი ცვლილებები. ჯერ ჩვენ თითეული თქვენთაგანი ახალგაზრდებიც კი არ ხართ მზად ამის დროს. დღეს კიდევ უამრავი დედა ტოვებს ბავშვს ჩვენთან მოყავს ჩობიარო და ბავშვები და რომელსაც რაიმე განვითარების ანომალია აქვს, მზად არიან რომ დატოვონ და ჩააბარონ და ძალიან დიდი მუშაობა არო თქვენ ხელა გოგონებმა შვილი არ დატოვონ ბედის ანაბარი. ეს ასეთი მარტივი პრობლემა არ არის ამას ყველაფრის მიღება და ამ ყველაფრის განვითარება ესე როგორ ჩვენ მიჭეს მოთხოვა მას რომ არ იმუშავს ენთუზიაზმზე.
Ай კიდევ ერთი პრობლემა არის ის რომ გვავიწყდება და მასწავლებელს ავიწყდება რომ ის ბავშვი არის ჩვენი საზოგადოების წევრი ის არის ისეთივე მოსწავლე კლასში როგორც სხვა დანარჩენი რას ნიშნავს მართლა დაგეთანხმებინია რომ მას ჭირდება განსხვავებული ხელფასი ხელფასი 1000 ლარიც რომ ისე იმ ხელფასზე მაინც იგივეს გააკეთებს კიდე დამატებას მოითხოვს იც ერთ რამეს ვიტყვი როდესაც მასწავლებელი შედის რა არის დამატებითი შრომა რომ ერთი წუთით მასწავლებელს ერთი წუთით რაც მინდა რომ გთხოვოთ ჩვენ გვაქვს 15 წუთი შეხვედრის დამთავრებამდე ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ ოღონდ გვინდა რომ სპეციფიკა აუტიზმის გამოჩნდეს ამ თემაში ამ თემაზე საუბრი ძალიან ბევრი არენა არსებობს და დღეს გვაქვს ასე ვთქვათ აუტიზმის პასუხი და ბატონო ანუ როდესაც მასწავლებელი შედის სკოლაში გაკვეთილზე მას აქვს გეგმა მაგრამ აქვს ასევე გეგმა ამ ბავშვისთვის. მას ჭირდება დამატებით უბრალოდ გააზრება მისი შესაძლებლობების და იმის მიხედვით მისცეს ან დაუსვას კითხვა ან ის მიზნები რაც დაისახა როგორ მიაღწიოს მას ამაში ცალკე ანაზღაურება ჩემი სუბიექტური არამარტო სუბიექტური აზრია მას არ ჭირდება. რომ არ გავაგრძელოთ თემა მასწავლებლის ასე ვთქვათ განათლებასთან დაკავშირებით, ქალბატონი ჟანა გვეტყვის ახლა რა ხდება ამ მიმართულებით მასწავლებლის სახლში? თუ შეიძლება დაგვიბრუნა მიკროფონი. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა ვეცდები მოკლედ კითხრად. ერთი შეკითხვა მაქვს. რამდენი თქვენგანი აპირებს მომავალში იყოს მასწავლებელი? ერთი თქვენ ხართ მასწავლებელი. კარგით, პირველ რიგში მშობელს ძალიან დიდი მადლობა რომ ეს თემა წამოჭრა და მე მესმის ნიცო რომ დღე ეძღვნება აუტიზმს, მაგრამ მე სხვანაირად ვიტყოდი დღე ეძღვნება ბავშვს. ბავშვი რომელიც არის სკოლის მოსწავლე, საზოგადოების წევრი, ბაღის მოსწავლე. შემდეგ არის პროფესიული სასწავლებლი სტუდენტი, უმაღლესი სტუდენტი და არის ჩვენი ქვეყნის მოქალაქე, ხო? ჩვენ ვლაპარაკობთ ადამიანებზე, ჩვენ არ ვლაპარაკობთ აუტიზმზე ცალკე, სმენის დარღვევაზე და ასე შემდეგ. მაგრამ ახლა ისევ სკოლას მე განათლების სისტემის წარმომადგენელი ვარ, ისევ სკოლას დავუბრუნდეთ. მე ვარ მასწავლებელი და მაქვს გარკვეული რაოდენობის ხელფასი. არავინ არ დაობს იმაზე, რომ საქართველოს მასწავლის ხელფასი არის დაბალი. და მასწავლის ხელფასი უნდა იყოს მაღალი და მასწავლის ღირსება უნდა იყოს პატივცემული. ამაზე შევფიქრეთ. მაგრამ ეს მაქვს მოცემულობა, რეალობა, ხო? ჩემი ხელფასი არის სიტყვაზე ვთქვათ 300 ლარი. ჩემთან გაკვეთილზე მოდის მოსწავლე. მე როგორ აღწონო რამდენი ლარის ვასწავლობ ის? მე და თინა გუშინ საუბრობდით თემაზე და დღეს თინას ნებართვით გავაჟღერებთ რაზეც საუბრობთ. სხვათა მთელი პროგრესული მსოფლიო შეთანხმდა და ჩვენ ამაში ვეთანხმებით და თქვენეს უნდა იცოდეთ მიუხედავად იმისა რომ მასწავლებლობას აპირებთ თუ არ აპირებთ თქვენ ხართ ჩვენ თქვენს მომავალი და მთელი მსოფლიო შეთანხმდა იმაზე რომ ინკლუზიური განათლება ისერბერც აუტისტების განათლება და არ მომწონს სიტყვა აუტისტების ბავშვების განათლება ბავშვებს რომელსაც აქვს აუტისტური სპექტრის დარღვევა ხო არ არის დამატება განათლების ანუ განათლება არ იყოფა განათლება არის განათლება განათლება შეიძლება იყოს კარგი ხარისხის და ცუდი ხარისხის ცუდი ხარისხის განათლება როდესაც ჩვენ დღეს ვამბობთ რო ეს ბავშვი იმის გამო რომ მას აუტიზმი აქვს ამ სკოლაში არ უნდა იყოს. ჩემთვის ეს დამატებითი პასუხისმგებლობაა. ეს არის ცუდი ხარისხის განათლება. ოღონდ ვისი ბრალია, მოდით ამაზე სხვადასხვა ვლაპარაკოთ, ხო? ჩვენ არ ვდებთ ბრალს მასწავლებლებს, ისინი არიან ძალიან სერიოზული რესურსი ჩვენი ქვეყნის. რა არის კარგი ხარისხის განათლება? ეს არის სისტემა, სკოლა, სადაც ყველა ბავშვი უძლებს ისწავლოს. ისწავლოს.
და ისე უგუშინ ვრჯელობდით ამაზე კონტინიუმზე რომ შევხედოთ განათლების მიღების პირველი საფეხური სად არის ხო? ჯერ განათლება უნდა იყოს ხელმისაწვდომი. ჩვენ მოვდივართ, თქვენ არა, მაგრამ ჩვენ მოვდივართ ახლო წარსულიდან, როდესაც მე პირადად ისე დავამთავრე სკოლა და უნივერსიტეტი, ერთი ადამიანი ეტრით მოსარგებლე, ჟესტურ ენაზე მეტყველი და ბრალით მოსარგებლე ნანახი არ მყავდა. ჩვენ ძალიან ბევრი ვიბრძოლეთ. პირველ რიგში მშობლებმა დაიწყეს ეს. შემდეგ იყო არასამთავრობო ორგანიზაციები. ძალიან მალე მთავრობა სამინისტრო ჩაგვერთო. და დღეს ჩვენ კანონმდებლობის დონეზე აბსოლუტურად მოწესრიგებული გვაქვს. ყველა ბავშვს აქვს უფლება მიიღოს განათლება იმ სკოლაში, სადაც უნდა და ყველა სკოლასაც ვალდებულება. ვალდებულება. და სკოლაში მასწავლებელი ჩადის, დირექტორი ჩადის, მშობელი ჩადის, ასე შემდეგ, ხო? მისცეს განათლება. ჩვენ ეხლა ამ საფეხურზე ვართ. შემდეგი საფეხური რა არის? მესმის, მაგრამ ეს მნიშვნელოვანია სტუდენტებმა იცოდნენ. ეხლა მე ძალიან მიხარია, როდესაც ეხლა უკვე მოდიან ჩვენ და გვეჩხუბებიან და ბრალდებენ, რომ კი არის ჩემი შვილი სკოლაში, მაგრამ რა სწავლობს? აქ ვართ ეხლა ჩვენ. ანუ ხელმისაწვდომი არის კანონმდებლობის დონეზე, მაგრამ ეხლა და ამას არ ჩამოვა მარსიდან ვიღაც განათლების სპეციალისტ, ეს ჩვენი გასაკეთებელია, ხო? ეხლა ჩვენ ვლაპარაკობთ განათლების ხარისხზე. და ერთი პრობლემა მინდა ვთქვა, რასაც ჩვენ ვაწყდებით ძალიან ხშირად. დღეს სამწუხაროდ ისა და ისა ვართ იმ დონეზე, როდესაც მარტო მასწავლებელს არა, ჩვენს ხშირად განათლების სპეციალისტებს ისე გონია რომ სპეციალური საჭიროების მქონე, მათ შორის აუტიზმის მქონე მოსწავლე არის სპეციალური პედაგოგის მოსწავლე. ქართულის მასწავლებლის მოსწავლე სხვა არის, ნიჭიერი ბავშვია. არა. კიდევ ერთხელ, მოსწავლე არის სკოლის მოსწავლე. სპეციალური პედაგოგი დამხმარე ყავს შენ. შენ ქართულის მასწავლებელი ხარ? კეთილ იმებე, ასწავლე ქართულის ბავშვს. მიუხედავად იმისა, რა საჭირობა აქვს მას. გიჭირს? ამისთვის ყავს სპეციალისტები. მიმართეთ ხოლ. ანუ მენტალი უნარები მე შემდეგი საკითხია. აქ მენტალიტეტშია საქმე, ხო? ანუ მე როდესაც ამისი ჯერა, მე თავს ვიკლავ, რომ ვისწავლო, როგორ ვასწავლო ამ ბავშვს, რომელსაც კითხვა უჭირს. მაგრამ თავარია მე მესმოდეს. ეს ჩემი მოსწავლეა. ჩემი კლასის მოსწავლე, ჩემი სკოლის მოსწავლეა, ჩემი საზოგადოების მოქალაქე იქნება მომავალში. ერთი რაც მინდა გითხრათ, მშობელი დავამშვიდო, რომ ეხა ჩვენ წელს მასწავლებლის სტანდარტში ჩავდეთ ყველა დონეზე საკმაოდ ბევრი პუნქტი ინგლისური განათლების და მომავალში მასწავლებლები ამის მიხედვით შეფასდებიან. და რაც შეეხება ბოდიშს ვიხდით ჩემი ტონისთვის, ძალიან ბოდიშს ვიხდით, თუ ვინმე გავაღიზიანე, უბრალოდ მე ძალიან ცოტა დრო გრჩება და ხუთი კომენტარი გვაქვს, რომელიც უნდა გავაკეთოთ. ძალიან დიდი მადლობა. ერთადერთი რაც მინდა ჟანასთან დაკავშირებით თქვა, არის ფიქრობთ რომ განათლება მხოლოდ სკოლის სისტემაში და მხოლოდ სკოლის პასუხისგებლობაა და ის რაც ქალბატონო ქეთიმ გითხრა რომ ნაბიჯი გადავდგათ, ეს იწყება ჩვენი ნაბიჯიდან. ყველა სკოლის მეზობლები მე მინახავს ისე თავიზარდე. ეტლის მოსარგებლეც ჟესტურიების გამომყენებელს ჩემი ბავშვობა ესეთი იყო და ჩემთვის ეს ჩვეულებრივი რამ არის და მე მგონია რომ თქვენ შეგიძლიათ ეს გახადოთ ჩვეულებრივ რამეთ, რომ მიესალმოთ აუტისტ ბავშვს ისე როგორც მიესალმებით სხვა მეზობელს და ეს იქნება თქვენი პირველი ნაბიჯი და ისე გაუღიმოთ დედამისს როგორც გაუღიმებთ სხვა ნათესავს ან მეგობარს. და ისევ ეს უხილავობის თემა გვაქვს. ჩვენ მშობლები გააქტიურდნენ არ შემდგარ სოფოს და შენ და მე ქალბატონ თამარს არ მივცე მიკროფონი. კიდევ ერთი კომენტარია და ამაზე უნდა დავამთავროთ, იმიტომ რომ მე საშუალება არ გვაქვს სხვა ღონისძიება იწყება 7 საათზე, ანუ 4 ადამიანია. დიდი მადლობა მე ბევრს არ წაგართმევ. მინდოდა რომ უბრალოდ მიმღებლობა მშობლის უნდა იყოს პირველ რიგში ძალიან ადეკვატური. პირველად, როდესაც მშობელი იღებს შვილს ისეთ როგორიც ის არის,
ეზარ ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, მოვლენა ბავშვის ცხოვრებაში და მისი წინსლისთვის. Და ასევე ოჯახში, ასევე ჩემი შვილი, ასევე და იყოს თქვენი შვილი, მეორე შვილზე მაქვს საუბარი, ის ისევე ეთამაშება სხვა ბავშვებს, ანუ სხვა განსაკუთრებულ საჭიროებების ბავშვებს, ზუსტად ისევე როგორც თავის თანატოლებს და ძალიან ერთობა ხოლმე. ეს და მეორე რაც მინდოდა მე თქვა ალბათ ქალბატონ ჟანრთან ჩემი შვილი დადის მაგალითად სკოლაში ისევ განათლების ამბავს ძალიან დიდი სურვილი აქვს დირექტორს არ იცოდა რა წარმონაქმნია ეს ინტეგრირებული კლასი მის სკოლაში გამარკვიეთო აი ვინ არის იქ უფროსი როგორ უნდა შევამოწმოთო ისო ასწავლის რამას თუ არ ასწავლის ეს პედაგოგია ძალიან გვჭირდება ჩვენ ტრენინგი ამ მიმართულებით. ჯერო ადმინისტრაციას ჩაგვიტარონ და მერე პედაგოგებს. ნამდვილად საჭიროა და ჩვენც ვართ ამისთვის მზად. მე და თინიკოც საუბრობდით ერთ დროს, რომ ჩვენ სიამოვნებით ამას, ასე ვთქვათ, ავიღებთ და პედაგოგებსაც, ვისაც სურვილი ექნება ეგება და ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული გამოცდილება მიეცეთ. მადლობა. მადლობთ შესაძლებლობისთვის. ანუ მე რა მაინტერესებს, ანუ დასკვნა გამოვიტანე ერთი რომ აუტიზმი დაავადებულ ადამიანს შეუძლია აზროვნება, შეუძლია რაღაცის გაგება, შემეცნება, ხო? და ამ შემთხვევაში მე მესმის აი სკოლაში დადის ჩვეულებრივ კლასში, რატომ დაიაროს სხვა კლასში? ეგარ მესმის მე. მე რატომ არ მედავს ოფიცერებს შემოვლენებას? აქ და გამდინო, მე არ მესმის რა დაუცლებელი კიდე 4 საათი მასთან ყოველდღე მუშაობა. იმიტომ რომ ცხოვრება ეს მარტო სწავლა არ არის და არ ვიცი მაგ 4 საათის განმავლობაში რაზე მუშაობს. რაზე მუშაობ და რაზე მუშაობენ სპეციალისტები ბავშვ, მაგრამ ისიც არის რომ ადამიანს უნდა მიწეს შესაძლებლობა ისწავლოს. ეს სკოლა ის არის რომ გვაძლევს ჩვენ შესაძლებლოს ნუ ზოგადი განათლება მივიღოთ. ხო და იქიდან ჩვენ ვირჩევთ უკვე ჩვენ რა გვინდა შემდგომ. ამბა ეს ბავშვები რაშიც გამოიჩენენ თავის უნარს, თავის ნიჭს, რაშიც გამოიჩენენ, შემდეგში გამოიჩენენ თავს მაგაში, ხო? ანუ ფილმი აქვს ნაპურები წვიმის კაცი მგონი და იქ ბევრ ჩვეულებრივ მომდავზე უფრო ინჩიერი აღმოჩნდა თავარი მიედი და ანუ ხომ არ ყოლავთ მაგით მათში, მათ ნიჭს ან ხომ არ არის უბრალოდ ეს აუტიზმი რასაერი თავისუფლების მოყვარეობის გამოხატვა ამ პიროვნებაში არ ვიცი, მაინტერესებს და ძალიან არ გინდა და ბოლოში მეთქვა, იმიტომ რომ ძალიან მიდო ბოლოში და მე სხვას კითხვა, იმიტომ რომ ცოტა საეჭოა, მე თვითონ ეჭვმებარება იმაში, იმიტომ რომ კითხულობდა. რა ვიცი, დიდი მადლობა. მე ვთხოვე რომ პასუხი არ გავცეთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი პათოსია, ზუსტად აუტისტურ, ასე ვთქვათ, აზროვნებაში ხართ, იმიტომ რომ უფრო მეტი კითხვები გვრჩება დღის ბოლოს, ვიდრე პასუხები გვაქვს და თუ თქვენ ამ კითხვებით წახვალთ, ეს არის ზუსტად გზა, რომელზეც ჩვენ უნდა გავიაროთ, იმიტომ რომ ყველა კითხვაზე მზაპასუხი არ არსებობს, განსაკუთრებით აუტიზმ ბავშვთან მიმართებაში. ყველა ბავშვი თავის ამოხსნას მოითხოვს და შეიძლება ჩვენ ვერ ვწოულობთ იმ ამოხსნას. ხშირად გქონდა შეკითხვა თუ კომენტარი? მოგესალმებით, მე ვარ მარიამ წირვა, ვარ თერაპევტი, მუშაობ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებთან. უბრალოდ პატარა კომენტარი მინდა გავაკეთო. ქალბატონმა ქეთი მაგნიშნა, რომ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების ქცევის გენერალიზება არის აუცილებელი და ამას რა თქმა უნდა ანდობთ. ცალკე თემა არიან თუ არა ბავშვები გენერალიზებისთვის მზად და ასევე უნდა მიაქციოთ ყურადღება, არის თუ არა საზოგადოება საკმარისად ინფორმირებული იმისათვის, რომ მიიღოს ეს ბავშვები და მეტი პრობლემა არის რა თქმა უნდა რეგიონებში, იმიტომ რომ ჩემი აზრით წელიწადში ერთხელ გამოყოფილი რაღაც სპეციალური დღე ინფორმაციის გასავრცელებლად არ არის საკმარისი და რეგულარულად უნდა ხდებოდეს ამ ინფორმაციის გავრცელება, იმიტომ რომ დედაქალაქი რა თქმა უნდა რესურსი და მასშტაბით გამოირჩევა, ამიტომ გაცილებით ადვილია ინფორმაციის გავრცელება, მაგრამ დღესდღეობით არის რეგიონები, რომლებშიც საერთოდ არ აქვთ ინფორმაცია ამ ასე ვთქვათ დიაგნოზის შესახებ და მიმღებლობა საზოგადოების გამომდინარეობს ინფორმირებულობისგან და სწორად მიწოდებული ინფორმაციისგან. მე ასე ფიქრობ და თუ გავავრცელებთ ინფორმაციას იმაზე, რომ ეს ადამიანები არ არიან საშიშების საზოგადოებისთვის, მიმღებლობა რა თქმა უნდა გაიზრდება და სურვილიც გაიზრდება ადამიანების ხელი გაუწოდონ და თავიანთი წვლილი შეიტანონ ინტეგრირებაში აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებისთვის. მადლობა.
მოგესალმებით, მე ნამდვილად არ ვაპირებდი დღეს სიტყვით გამოსვლას, მაგრამ ვინაიდან განათლებაზე იყო ლაპარაკი და ვინაიდან ჩვენ ვართ ილიას უნივერსიტეტში, მე ძალიან მინდა ორი სიტყვით თქვა, უბრალოდ ჩემი შვილის გამოცდილებიდან გამომდინარე. როდესაც სანდრო ამთავრებდა სკოლას, მაშინ განათლების სამინისტრომ პირველად გააკეთა აბსოლუტურად საოცარი რაღაცა, როდესაც ბავშვები, რომლებსაც ჰქონდათ სპეციალური საჭიროებები ან შეზღუდული შესაძლებლობები არ აქვს მაგას მნიშვნელობა, ანუ რომლებსაც ჭირდებოდათ სულ სხვა მოპყრობა, ესენი ცალკე აბარებდნენ გამოცდას. პირველი ჩემი რეაქცია იყო ძალიან უარყოფითი და მე ძალიან ბევრი ბოდიშები ვიხადე, იმიტომ რომ ეს იყო ერთადერთი სწორი გამოსავალი, როდესაც ყველანაირი პირობები იყო შექმნილი ამ ბავშვებისათვის. როდესაც აუტისტური სპექტრის ბავშვებისთვის იყო ფსიქოლოგი ცალკე და ცალკე ოთახები ჰქონდათ, მე ვლაპარაკობ ახლა ჩემ შვილს. და ალბათ ეს პირობები რომ არა, სანდროს ძალიან გაუჭირდებოდა სკოლის დამთავრება, თუნდაც იმ სტრესული მდგომარეობიდან გამომდინარე, რომელიც ახლავს ნებისმიერ გამოცდას. მე იყო მეორე პრობლემა, როდესაც უნდა ჩაებარებინა უმავლეში და ნუ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ წავა პროფესიული ხაზით და ჩააბარა უნარჩვევები. მე რესურს ცენტრმა, თუ რაც ქვია, გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა თქვა, რომ ეს აბსოლუტურად არ არის საჭირო, შენ რო ჩააბარე და ნერვები რო დაგაწყდა, შენ კიდე უნდა ჩააბარო 4 გამოცდა და მაშინ შეფასებით მოვიდნენ. კიდე ერთი შეფასება მორიგი და უბრალოდ მე უკვე იმდენად ვიყავი დაღლილი და აღშფოთებული, რომ მე აუხსენი, რომ კიდე 4 გამოცდა ამ ბავშვისთვის იქნებოდა აბსოლუტურად წარმოუდგენელი და ლაპარაკი იყო პროფესიულ განათლებაზე. გავიდა ძალიან ცოტა დრო, როდესაც განათლების სამინისტროდან მე დამირეკეს და მითხრეს, რომ ეცით რა არის გადაწყვეტილება არის მიღებული, რომ ეს ბავშვები გაივლიან გასაუბრებას. და აქ არ იყო ლაპარაკი მარტო სანდროზე. მე მაქვს ძალიან დადებითი გამოცდილება, რას აკეთებს განათლების სამინისტრო. და ალბათ აი ეს საკითხი, რომ არ დამდგარიყო მე ჩემთვის ვიჭექით და უბრალოდ ძალიან მიხაროდა, რომ ამდენი ახალგაზრდა არის და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ შეცვლით ამ სამყაროს, აბსოლუტურად მიჯერა. მაგრამ მე ვიცი, იცით რა არის, მასწავლებლები არამარტო სხვა ბავშვების მიმართ არიან ზოგჯერ არაკორექტულები, არამედ ძალიან ხშირად ეზარებათ, რომ ჩვეულებრივ ბავშვს ასწავლონ, ესეც არის ძალიან დიდი პრობლემა. მაგრამ რასაც აკეთებს დღეს განათლების სამინისტრო, აბსოლუტურად ნოლიდან, იმიტომ რომ სანდრო არის 21 წლის და მე შემიძლია დავინახო, როგორ იცვლებოდა შესაძლებლობა, რომ სანდროს დაემთავრებინა და სანდრომ დაამთავრა ხოთაშორის ილიაუნის სატელევიზიო სასწავლო ცენტრი. დღეს სანდრო გადის სტაჟირებას ისევ აქ ილიაუნში და ეს არის აუტიზმის ფრენდლი უნივერსიტეტი, ალბათ ილიაუნი არის ჩემთვის ყოველ შემთხვევაში პირველი. მაგრამ ეს გააკეთდა და ძალიან ბევრ ბავშვს, რომელიც სანდროს უფროსია, არ მიეცავ საშუალება. აი ამიტომ მე რა თქმა უნდა ვუსურვებ, რომ უფრო მეტი გაკეთდეს და ჩვენ ყველას ძალიან გვინდა, რომ უფრო მეტი გაკეთდეს, მაგრამ არსებობს რეალობა. აი ამ რეალობიდან გამომდინარე, მე მაქვს იმედი, რომ ჩემ შვილს ექნება პროფესია. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა პოზიტიური კომენტარისთვის. ესეთი წარმატებული შემთხვევები, ვთქვათ, შთაგონების წყარო არის ყველასთვის, ვინც ამ სფეროში მოღვაწეობს. და იმისთვის, რომ დავამთავროთ ჩვენი შეხვედრა, მე მინდა ვთხოვოთ ჩვენ მოწვეულ სტუმრებს თითოეულმა, ვთქვათ, შემაჯამებელი კომენტარი გააკეთოს. ბევრი საკითხია და ისე უბრუნდებით იმას, რომ საზოგადოება და აი მომეწონა, რომ ახლა მახსოვს ვინდა, რომ სწავლა არ ხდება მარტო სკოლაში, ხო? სწავლა ესეთი გამგზობრი პროცესია, ჩვენ ვსწავლობთ ყველგან და ვსწავლობთ განსაკუთრებით გარკვეული ასაკის მერე უკვე ვსწავლობთ საზოგადოებაში და მე ძალიან მინდა, რომ აი ეს დისკუსია, ეს ინტერესი, ეს ტკივილი და მერე გამარჯვება და სიხარული გადაეცეს არა მარტო, ვთქვათ, პროფესიულ თემ
ჩემს და არა მარტო თქვა სკოლას, რომელსაც დიდი წული ლიმიტი აქვს, მაგრამ აი ხელოვან ხალხს, თეატრს, იმიტომ რომ თეატრ შეუძლია ამ ბავშვებისთვის და ამ ადამიანებისთვის ძალიან ბევრს, სპორტის წარმომადგენლებს, იმიტომ რომ სხვადასხვა სპორტის სახეობებში ადამიანს შეუძლია ძალიან ბევრი რამე გააკეთოს და გამითარდეს და აი მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენ ყველანი წარმართავთ ჩვენს ძალისხმევას. განვითარება განგრძობით პროცესია. შესაბამისად ადამიანი როცა იბადება, გარდაცვალებამდე მას ჭირდება მხარდაჭერა სოციუმის, უახლოესი ადამიანების და ასევე სახელმწიფოსი და სერვისის. ვისურვებდი, რომ ის რაც გაკეთდა აუტიზმისთვის ბოლო 5 წლის განმავლობაში, გაუმჯობესებული იყოს და დაგუმატებოდეს გაცილებით ბევრი სერვისი, სახელმწიფოს აქტიურობა ამ საკითხში და პასუხისმგებლობა გაზრდილიყოს მაქსიმუმამდე და შესაბამისად მუდმივი განათლება ყველა დონეზე ნულიდან ბოლომდე, ასაკს გულისხმობ, ყოფილიყოს თანმდები პროცესი ჩვენი განვითარებისა, რათა ვიყოთ ინტეგრირებულები და სოციუმში ადაპტირებულები ყველა განურჩევლად განსხვავებულობის. ასერს გავაგრძელებ, ასევე დაგეთანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია უწყვეტი განათლება და ეს განათლება უნდა მოდიოდეს არა მარტო სკოლიდან, არამედ ნული ასაკიდან, ბავშვის განვითარების პროცესიდან და ეს უნდა იყოს ბაღის პერიოდი, უნდა იყოს სკოლის პროფესიული და უმაღლესი, მაინც ინკლუზიურ განათლებას დაუბრუნდები და ვიტყვი, რომ პროფესიული განათლების საფეხურზე უკვე დაიწყო ინკლუზიური განათლება, მათთვის ხელმისაწვდომია ყველა ბავშვისთვის გამოცდის გარეშე, მხოლოდ პროფესიის საკუთარი სურვილის შერჩევის საფუძველზე შეიძლება ნებისმიერ პროფესიულ სასწავლებელში და დაეუფლოს. ასევე მნიშვნელოვანია უმაღლესმა სასწავლებლებმა დაინახონ თავიანთი სტუდენტები. დღეს ვიცი, ერთი ჩვენი სკოლის მოსწავლე არის უსინათლო, რომელსაც ჭირდება ილიას უნივერსიტეტის შესაბამისი გარემო, გულისხმობ ხმოვანი პროგრამები, ხმოვანი ლიტერატურა და ასე შემდეგ და მნიშვნელოვანია, რომ უმაღლეს სასწავლებლებმაც დაინახონ ამის საჭიროება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის. მე მინდა ყველას მადლობა გადაგიხადოთ აქ მყოფთ ნამდვილად თვალსაჩინო არის ისრულებები, რომელიც იყო 5 წლის წინ, როცა ჩვენ მიწყებით და დღეს. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სწორედ ილიას უნივერსიტეტში ჩვენი ყოფნა ძალიან სასარგებლო აღმოჩნდა, არა მარტო ჩვენი ბავშვებისთვის, არამედ ზოგადად მთელი საზოგადოებისთვის და ფავრიკო გაგუშიძე მომნა, აი რომ ისწავლიან და სადმე სხვაგან სწავლენ, ხო ბევრი იქნებიან და ბევრი გაიგებენ ამის შესახებ და რა ვიცი, მეც მგონია, რომ ერთმანეთთან შეხება, ამ ბავშვებთან შეხება ყველას ამდიდრებს და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ბევრი სიკეთის საწინდარი იქნება შემდგომში. მადლობთ ყველას. მე მარტო ის დავამატებ, რომ ჩვენ გვამდიდრებს ასეთ ადამიანებთან ურთიერთობა და ჩვენ უნდა მივიღოთ ესენი და მეორე თქვენ ახალგაზრდებმა ალბათ ყველამ უნდა ეცადოთ, რა საქმესაც არ მოკიდებთ, რომ მუდმივად დაუღალავად ეცადოთ, რომ გაუმჯობესდეთ. თუ თითეული თქვენთაგანი გაუმჯობესდება, საზოგადოება იკეთებნება ბევრად უკეთეს. დიდი მადლობა ჩვენს სტუმრებს.